ხვალიდან კავკასუს ონლაინი ფოთის მოსახლეობას უპრეცედენტო აქციას თავაზობს. აქციაში ჩართვა კავკასუს ონლაინის მომხმარებლებს 1 ივლისამდე შეუძლიათ და ისინი დამატებით სერვისებს სპეციალური პირობებით მიიღებენ. წლის ბოლომდე აბონენტებს კომპლექსური მომსახურებით სარგებლობა სპეციალურ ფასად შეეძლებათ. თუ მომხმარებელი ინტერნეტის მომსახურებას დაამატებს IP ტელევიზიის 9 ლარიან პაკეტს, ტელეკომპანია ენტევეს პაკეტს და კავკასუს ონლაინის სატელეფონო მომსახურებას, წლის ბოლომდე მათი ინტერნეტის გადასახად თვეში მხოლოდ 15 ლარი დაემატება. ხოლო თუ მომხმარებელი აირჩევს IP ტელევიზიის 19 ლარიან პაკეტს, ტელეკომპანია ენტევეს პაკეტს და კავკასუს ონლაინის მომსახურებას, წლის ბოლომდე მათი ინტერნეტის გადასახად თვეში მხოლოდ 25 ლარი დაემატება. კავკასუს ონლაინი თავის მომხმარებლებს თავაზობს სპეციალურ აქციას ორი თვის განმავლობაში. ორი თვის განმავლობაში ამ აქციას ჩართული აბონენტები შეძლებენ სპეციალური პირობებით ისარგებლონ მთელი მიმდინარე წლის ბოლომდე ტელევიზიისა და ტელეფონის სერვისის უპრეცედენტო ფასდაკლებით შეუძლიათ ისარგებლონ მხოლოდ ფოთში მცხოვრებმა ადამიანებმა და იმ აბონენტებმა, რომლებიც სარგებლობენ ჩვენი სერვისით. ასე რომ გველით მომხმარებელს ჩვენ სერვის ცენტრში. აქციის პირობები ძალაში წლის ბოლომდე იქნება.